ფილმი ბილიარდზე. ო, ნუ მოკლედ ისევ ბილიარდი. ბილიარდის ოჯახი არსებობს, მეგობრებო. დიდი ბილიარდი, мама, დედა და ორი შვილი. აი ეს არის мама ბილიარდი, იყო დიდი. ეს არის დედა ბილიარდი. ეს არის უფროსი შვილი. ეს კი უმცროსი შვილი ბილიარდი. ანუ წარმოგიდგინეთ ბილიარდის ოჯახი. ფული. ვარად ფულია. ოჯახი ბილიარდის ვარად ფული. ესეთი სიტუაცია გვაქვს ჩვენ. ვიღებს ოჯახს გადაცემა. ბილიარდი. ვიღებ პასაბუდა. Вот ещё раз. Я здесь уже. Старый. Старый. Хорошо. Надо вам на. Да.